აგრძელებთ იმედის დილას. კონკურსი ახალგაზრდებისთვის საქართველოს 10 რეგიონში ახალგაზრდობის სააგენტომ განვითარების ფონდის საგრანტო კონკურსი დაიწყო. წელს კონკურსში მონაწილეობისთვის განახლებული და კიდევ უფრო გამარტივებული საკონკურსო პირობები დაწესდა. ვის და რა პირობებით შეუძლია ამ კონკურსში ჩართვა? ამას ახლა ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. რეზო ჩარკვიანი, ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელი და ნინიკო ლეკიშვილი, რომელსაც შარშანდელი წელი მხოლოდ პანდემიით კი არ დაამახსოვრდება, ის 2020-ში დაფინანსებული ერთ-ერთი პროექტის მონაწილეა ქვემო ქართლიდან. დილა, მშვიდობის, როგორ ხარ? დილა, მშვიდობის. ბატონო ზო, პირველ რიგში გითხარით, რა კონკურსია ეს, რა ტიპის განაცხადები, რა პროექტები უნდა შემოიტანონ ახალგაზრდებმა? მადლობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა ამ თემის დაინტერესებისთვის. მათ შორის ახალგაზრდობის სააგენტომ თქვენ როგორც აღნიშნეთ, გამოაცხადეთ წელს კვლავ, რაც უკვე ტრადიცია იქცა, ყოველწლიურად ვაცხადებთ განვითარების ფონდის მეშვეობით კონკურს, საგრანტო კონკურს. შარშანაც ასევე გამოცხადებული იყო და საქართველოს ყველა რეგიონში დაფინანსდნენ არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაციები თავიანთი თქვა ძელვადიანი პროექტებით. წელს კიდე სიახლე ის გვაქვს თქვენ როგორც აღნიშნეთ, რომ ერთის ნაცვლად უკვე ორი მიმართულება გვაქვს საგრანტო. სანამ მიმართულებებზე გადავალთ, ანუ ეს არის ვარ ახალგაზრდა ვთქვათ და მინდა შემოვიტანო. რა იყო ახო? შემოვიტანო, მინდა განაცხადი კონკურსში. რა უნდა დავწერო, რა ტიპს, ანუ არასამთავრობო ორგანიზაცია უნდა დავაფუძნო, მისი მიზნები გავწერო თუ აი როგორ ხდება? კი, ძალიან სწორი კითხვაა. მადლობა. ზუსტად მაგას ეხება ეს სიახლე, რასაც ამოდით, რომ ერთის ნაცვლად უკვე ორი მიმართულება არის საგრანტო და პირველი მიმართულება სიახლე, იმაში მდგომარეობს, რომ საქართველოს მასშტაბით, განსაკუთრებით რეგიონებში, ახალგაზრდებს შეუძლიათ საინიციატივო ჯგუფების მეშვეობით, ანუ არ არის საჭირო, რომ რაიმე ორგანიზაცია უკვე ქონდეთ დაფუძნებული, არამედ რამოდენიმე ახალგაზრდას შეუძლია შეიკრიბოს საინიციატივო არაფორმალური ჯგუფის სახით, დაწეროს თავიანთი ადგილობრივი კოთ ახალგაზრდული საჭიროების ან თემის ფარგლებში ან მუნიციპალიტეტის ან რეგიონის ფარგლებში რაიმე პროექტი და შემოიტანოს ეს პროექტი ფონდის ვთქვათ განაცხადში უკვე ოფიციალურად. აქ ვთქვათ მნიშვნელოვანი ის არის, რომ როგორც წინასწარ ვარაუდობთ, საქართველოს მასშტაბით 50-მდე ესეთი ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფის ახალგაზრდული პროექტი დაფინანსდება, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულ რეგიონში 5-მდე ესეთი საინციატივო ჯგუფი თავის პროექტით იქნება დაფინანსებული. რასაც იმის გარდა რომ თქვათ აი პროექტები განხორციელდება თითოეულ რეგიონში, ეხლა რეგიონისთვის 5 პროექტი საკუთ ბევრი არის ახალგაზრდული სფეროს თვით უმეტეს. ამის გარდა ამას ძალიან დიდი პლუსი აქვს, საერთოდ რისთვისაც ეს ახალი თქვათ მიმართულება დავამატეთ, რომ ის ახალგაზრდული ჯგუფები, ვინც მიიღებენ დაფინანსებას, ანუ გარდაიქმნებიან სამართლებრივად არასამთავრობო ახალგაზრდულ ორგანიზაციებად. რაც იმას ნიშნავს, რომ უახლოეს თვეებში ახალგაზრდულ სფეროს შეემატება 50-მდე ახალი ახალგაზრდების მიერ დაფუძნებული არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაციები და შესაბამისად თითოეულ რეგიონში 5-მდე ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული რო შეიქმნება, ეს ნიშნავს, რომ რეგიონის ახალგაზრდული სფერო, აი თქვენ წარმოგიდგენიათ მაგალით ალბათ, რომ რამხელა თქვათ აი ახალი სისხლი შემოდის, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, რა თქმა უნდა, ახალი მოტივაციით და ახალი ენერგიით, მე თვითონ სხვა ახალგაზრდებს კი იცით, სულ სხვა დრაივი აქვთ დღეს. კი, ნამდვილად. ნინოს მინდა ვკითხო, ნინო, შარშან გამარჯვებულ პროექტში მონაწილეობთ თქვენ. რა მოგიტანათ ამან? ანუ ეს პროექტი რამდენად გრძელვადიანია და რა მიიღეთ ამისგან თქვენ? მე ძალიან დიდი გამოსვლა მაქვს არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობის. ჩვენი ქვემო ქართლში, ჩვენი ორგანიზაცია სიქა უკვე წლების განმავლობაში მუშაობს ახალგაზრდებთან და ეს 4 დღე იყო სამწუხაროდ ონლაინ, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. მე მონაწილეობა მივიღე როგორც მოხალისე ლიდერმა და ქვემო ქართლის რეგიონიდან იყო 90 მოსწავლე. და როდესაც უყურებ ამ ბავშვებს, როგორ აი თქვათ ისწავლეს, რას ნიშნავს სოციალური მეწარმეობა, ხო? და ქონდათ იდეები თუ რა პრობლემები არის მათ თემში და როგორ გადაეჭრათ ეს პრობლემები და დაეწყოთ ბიზნესი და მსგავსი სტილის შემოთავაზებები ქონდათ და აგრეთვე მაგალითად ისწავლეს, როგორ უნდა მართო რობოტი. და ამას რომ უყურებ შენ, როგორც ახალგაზრდა აგრეთვე, მაგრამ თინეიჯერები რომ ესე ჩართული არიან
მსგავს აქტივობებში რაღაც ბავშვურ ენთუზიასტს გიყვიძებს. მაგალითად მე ესეთი შეგრძნება მქონდა, რომ ანუ კი მიმართულებას ვაძლევდი ბავშვებს და ვასწავლიდი რაღაცას, მაგრამ ძირითადად ძალიან მაუცავდა მათი გამჭრიახობა და ეს ეხლა როგორც საუბრობთ, რომ რეგიონებზე ფოკუსირება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქ მოსწავლეებს უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ თავიანთი ხმა დააფიქსირონ და რაღაც პრობლემებს, რასაც ხედავენ, თვითონვე ნახონ გამოსავალი. ხო, იმიტომ რომ ყოველთვის დგას ეს პრობლემა, ბოდიში ზურა, რომ აი აქ ყოველას აქვს მაინც მიზანი, დიდ ნაწილს ახალგაზრდობის, რომ აი აქ რა გავაკეთო, წავალ თბილისში, არის ეს მომენტი, ხო? და ადგილზე განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია. ეს რეგიონში, სადაც თქვა ეთნიკური უმცირესობებიც ცხოვრობენ და აუცილებელია მათი ჩართვა ყოველდღიურ საქმიანობაში და რომ მათ თავი იგრძნონ როგორც საქართველოს მოქალაქე სრულფასოვან წევრებად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი თანამშრომლობა მოხდეს ერთად და ამ პროექტმა სწორედ ეს შეძლო. ანუ თქვენ გარშემო რა აწუხებს ახალგაზრდებს? აი რა პრობლემებს ხედავენ და რისი მოგვარება უნდათ, რას ხედავ? მე შემიძლია ვთქვა, ჩემი პირადი გუნდის წევრების იდეა გაგიზიაროთ, რაც იყო მაგალითად, რომ რუსთავში გაეხსნათ ძაღლების გასასეირნებელი პარკი, ხო, რომელიც ორიენტირებული იქნება მხოლოდ ძაღლების გასეირნებაზე. პარკი გაიხსნა ადამიანებისთვის და არა ძაღლებისთვის. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდები ფიქრობენ თუნდაც ცხოველების უფლებების დაცვაზე და მსგავს საკითხებზე, რომელიც თქვათ ჩემ ბავშვობაში არ იყო ერთად გავრცელებული. საინტერესოა პროექტები, რომელიც უკვე განხორციელდა, ეს დაფინანსება თქვათ განხორციელდა, რა შედეგი მოგცათ? აი დღეს შეგიძლია თქვათ, რომ რამე ხელშესახები შედეგი არსებობს, რა შეიცვალა ამ ყველაფრით? დიახ. კი, აი როგორც ვახსენეთ, შარშან დაფინანსდა იგივე ფონდით ყველა რეგიონში ესეთი პროექტები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემოტანილი, რა თქმა უნდა. და რამაც ჯამურად რო ავიღოთ ეს თქვათ 10 რეგიონზე რო კონკრეტულად არ ვისაუბროთ, ბენეფიციარი მოზარდი და ახალგაზრდა ყავდა რამოდენიმე ათასი. თემატურად რეგიონების მიხედვით განსხვავდებოდა თვითონ პროექტები, ვინაიდან ზოგან იყო თქვათ ახალგაზრდულ მეწარმეობაზე და იქ მეწარმეობის უნარებს და კომპეტენციებს ავითარებდნენ. იყო რეგიონები, სადაც მონაწილეობრივი ახალგაზრდული პოლიტიკა განვითარდა. ანუ მაგალითად მერიაში მუნიციპალიტეტთან შეიქმნა ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭო, აი არასამთავრობო დაკომპლექტებით. და რაც მთავარია, ძირითადად განვითარდა ახალგაზრდული საქმიანობა, რომელიც მომართული არის მოზარდებისთვის და ახალგაზრდებისთვის მთავარი საცოცხლო კომპეტენციების გასაძლიერებლად. აქ ეს მოტივაცია ალბათ, რაც მთავარია, ხო? რა თქმა უნდა, ამით ეძლევათ ახალგაზრდებს მოტივაცია, რომ რადგან ახალგაზრდული სფერო ვითარდება, რადგან ნამდვილად ფინანსდება და აი წელსაც მაგიტო დავამატეთ, მათ შორის აი ეს ახალი მიმართულება, რომ და მათ შორის აი გამომრჩევლოთ ვერ მოვასწარი, მე თქო ამასაც დავამატებ, რომ ინფორმაციულად ვაკუუმი არ იყოს, რომ მეორე მიმართულება საგრანტო არის უკვე არსებული გამოცდილი ძლიერი არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის, მათთვის არის ასევე დაფინანსება. ანუ ცალკე არის გამოუცდელი დამწყებებისთვის, ახალგაზრდებისთვის, იმის რომ კონკურენციაში არ შევიდნენ, გასაგებია, რომ ძლიერ და მრავალწლიანი არასამთავრობო ახალგაზრდულ ორგანიზაციებს ვერ გაუწერენ კონკურენციას, ამიტომ ცალ-ცალკე გავიდა და შესაბამისად წელს შედეგს იმას მივიღებთ, რომ თითოეულ რეგიონში როგორც გამოცდილი არასამთავრობო ორგანიზაცია და მათი პროექტი დაფინანსდება თითოეულ რეგიონში, ხას უსვამ, ასევე თითოეულ რეგიონს შეემატება ასევე ახალი სისხლი, ახალი არასამთავრობო ახალგაზრდული სადღაც 5-მდე ორგანიზაცია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.